ჩვენ ვცდილობთ შეძლებს დაგვარა შევაჯამოთ ყველა სფეროში მიმდინარე მოვლენები და რა თქმა უნდა უპირველეს ყოვლისა პოლიტიკაში. საინტერესოა ახლა რა ხდება მართველ გუნდში მას შემდეგ რაც პარლამენტის თავმჯდომარემ პოზიცია დათმო და ასევე ჯანდაცვის მინისტრი წავიდა, ვინ ჩაანაცვლებს მათ უკვე ცნობილია, თუმცა რამგანა პირობა ეს ჩანაცვლება და ეს გადანაცვლება წლის ბოლოს მოგებული არჩევნების შემდეგ ამ თემაზე, ამ და სხვა თემებზე სოზარ სუბარი შემოგვერთა, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. მოულოდნელი ცვლილებები შეგვიძლია ვუწოდოთ ის რაც ბოლო პერიოდში ქართულ ოცნებაში განვითარდა, გულისხმობთ პარლამენტის თავმჯდომარის გადადგომას და ასევე ჯანდაცვის მინისტრის. რამგანა პირობა ეს ცვლილებები? Заогада цвлебеби молодноли арастос ар არის, იმიტომ რომ цвлебеби ძალიან ბუნებრივი პროცესია, თუმცა ხა კახაკუჭავასთან დაკავშირებით, რომელიც არც თუ დიდი ხნის წინ იყო არჩეული, ნამდვილად მე პირადად ჩემთვის молодноლი იყო და უცბლად გეტყვით, არ გამეხარდა რბილად რო ვთქვათ. თუმცა თვითონ ჰქონდა დასაბუთება და დასაბუთებას ახლა მე ვერ ვიტყვი მის ნაცვლად, იმაზე მეც რაც თვითონ თქვა, მაგრამ იმდენად მნიშვნელოვანი პროექტია ის, რაზეც მრავალი წელია მუშაობს და ახლა რაღაც ფინალამდე გასული და ორ თვეში გაიგებს მთელი საქართველო, რომ მან ჩათვალა, რომ ამ წუთში ქვეყნისთვისაც უკეთესი იქნებოდა მისი იქნება. ამენაირად მნიშვნელობა რომ გავაკეთოთ, ინტრიგა არის. თვითონ რაც თქო, მე ამას ვერ გავცდები და არ გავცდები, ამიტომ ამაზე არაფერს არ ვიტყვი. რაც შეეხება ქალბატონ ეკატერინე ტიკარაძეს, მართლა უმძიმეს დროში მოუწია, უმძიმეს სამინისტროში მუშაობა. ხა უმძიმესი ჯერთი კოვიდის გამო და მეორეც ჯანდაცვა, კოვიდიც რო არ არსებობდეს ქალაქი არ არის, რომელსაც ამ სფეროსთან წლის განმავლობაში რამდენჯერმე შეხება არ ქონდეს და ყველას მოთხოვნის აკმაყოფილება ნამდვილად არ არის ადვილი. მე ამას ემატება პენსიები, სოციალურად დაუცველები, ამ სოციალურ დაუცველთა ბაზის მოწესრიგება და ბოლო დროს დამატებული ახალი ფუნქციები, რაც არის ასევე ერთ-ერთი უმძიმესი სოციალური სფერო, დევნილები, დევნილთა სოციალური უზრუნველყოფა, ამ ყველაფრის გაძღოლა ნამდვილად არ იყო ადვილი თან პანდემიის პერიოდში და მე შემიძლია განსაკუთრებით მეტ ღრმად სადაც ვარ ჩახედული, აი დევნილთა მიმართულებაზე და ეკომიგრანტების მიმართულებაზე ვთქვა, რომ აი უაღრესად წარმატებული იყო მისი მოღვაწეობა ამ სამი წლის განმავლობაში ამ სფეროში. თუმცა რა ვიცი, დგება მომენტი, როდესაც რაღაც ცვლილებას ან თვითონ ადამიანს ითხოვს, ან რაღაც ვითარება ითხოვს და ეს მაინც ბუნებრივია. ერთი შემიძლია გითხრათ, რომ ოპოზიცია, რომელიც მუდმივად ყოველი ცვლილების მერე მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე კი არა, ყოველი დეპარტამენტის ცვლილების მერე იწყებენ, რომ აჰა, გუნდში რაღაცა ხდება, დაშვა და ჩამოშლა მრავალი წლის განმავლობაში ისინი ლაპარაკებენ ყოველ ჩვენ შიგნით მომხდარ ცვლილებებზე, რომლებიც ბევრი იქნება, ილაპარაკებენ ჩამოშლაზე და ჩვენ გავაგრძელებთ მართვას ქვეყნის. ამდენი სიტყვას მაინც ვიტყვი კიდევ ასევე შავლაპაპოშვილზე, რომელიც თქვათ ახლა შემთხვევით არ მოხდა ბუნებრივია პარლამენტში, მოხდა იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილების მქონე ადამიანია, ჯერ კიდევ 20 წლის წინ აქვს სადოქტორო დაცული გერმანიაში, 17 წლის განმავლობაში მუშაობდა გეტეცეთში, გერმანიის ტექნიკური თანამშრომლობის ორგანიზაციაში, ჯერ როგორც ექსპერტი, შემდეგ სამართლის პროგრამის ხელმძღვანელი, ძალიან დიდი გამოცდილება აქვს ამ სფეროში. თუმცა მე პირადად მასთან შეხება და ესეთი პირადი ახლონაცნობობა ასე ვთქვათ, მაქვს მას შემდეგ, რაც 2020 წლის საარჩევნო კამპანიაში ჩავებით და აი უაღრესად დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე, როგორც უაღრესად აქტიურმა, პრინციპულმა, ცოდნე ადამიანმა, რომელსაც შეუძლია ყველაფერს თავის სახელი დაარქვას, რასაც ხშირად ციხისტეს უწოდებენ, მაგრამ ხო, ესეც არის, რომ აი აკრიტიკებენ ხოლმე პაპუაშვილთან დაკავშირებით. აი, არ უწოდე კარგ სახელი, რა დავარქვაო და ამ ციხისტის მიღმა მას აქვს უაღრესად მოქნილი პოლიტიკური უნარები, რის გამოც მან შეძლო თუნდაც მუშაობა სისხლის სამართლის კოდექსში გარკვეულ ცვლილებებზე, საკონსტიტუციო ცვლილებებზე, საარჩევნო რეფორმაზე, ისეთნაირად, რომ ამაში ჩართული იყო ყველა არადესტრუქციული და არარადიკალი ოპოზიცია. საკმაოდ რადიკალურები თავის განწყობებში ხშირად, მაგრამ არარადიკალურები აი ეს ანტისახელმწიფოებრივ ქმედებებში არ გადადიოდა არასდროს.
მათთან თანამშრომლობით მოახერხეს ის, რომ ახლა მრავალპარტიული და კონსენსუსზე დაფუძნებული ცვლილებები მივიღეთ. ეს ჭირდება დღეს პარლამენტს, აი ამ ნიშნით შეიძლება ვთქვათ, რომ მისი თავმჯდომარეობა იქნება მნიშვნელოვანი, იქნება რაღაც სიახლის მომტანი პარლამენტისთვის, ის რომ ის ძალიან მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების მონაწილე იყო და პროდუქტიული იყო ეს ბოლო პერიოდი. მონაწილე მხოლოდ არ იყო, იყო ლიდერი ამ მოლაპარაკებების და შეძლო ამ კონსენსუსის მიღწევა. ყველასთან ის თანაც კონსენსუსი შესაძლებელია ახლა. Როცა ნაციონალურ მოძრაობას აქვს ერთადერთი მიზანი, როგორ აურიოს ქვეყანა და იმ არეულობაში იქნება თევზი ბურეწყალში დაიჭიროს, მათთან მოლაპარაკებები ვერ შედგება, ბუნებრივია და გასაგებია, მაგრამ სხვა ყველასთან შეძლო და მეორე, აი ამ მცირე ხნის განმავლობაში მან შეძლო გუნდში, როგორც ერთ-ერთმა ყველაზე გამორჩეულმა ლიდერმა დაიმკვიდრა ადგილი და კაცმა, რომელთანაც შემოდიოდით ხოლმე. Ანუ დამსახურებულად ერგო ეს ამაზე ვეკითხებოდით ხოლმე. Კი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. Да заготат რაც არის ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი დიდი დამსახურება ქართულ ოცნებას აქვს ძალიან გრძელი სკამი სადაც შეიძლება ადამიანებმა ადვილად ჩაანაცვლონ ერთმანეთი ისე რომ ამით მხოლოდ ქვეყანა გამვითარდება და არავის არაფერი არ დააკლდება იგივე რომ გადავავლოთ პარლამენტის თავმჯდომარეებს ქართული ოცნების თავმჯდომარეები მაქვს ამ შემთხვევაში ხელმძღვანელობაში რა ვიცი არ მეგულება საქართველოსი ადამიანი რომელსაც რაიმე უარყოფითი თქმა შეიძლება არჩილ თალაკვაძეზე, უაღრესად კონსტრუქციული, ძალიან ფართო გაქანების დანიჭის მქონე ადამიანი და ძალიან დიდი დამსახურებების, თუნდაც ჰეპატიტი ეყოლა ამ ადამიანს, ხო? კახა კუჭავას გამოცდილება იგივე საერთაშორისო ურთიერთობებში და შიგნით გუნდში მუშაობის ყველა მიცით და ოპოზიციის წევრებიც ამ როცა გადადგომის შესახებ განცხადება გააკეთა, ყველა ერთმა დაღნიშნავდა კონსტრუქციულ ოპოზიციას. გულისხმობს კონსტრუქციულს უწოდება, აღარ ვიცი რადიკალური დესტრუქციულების ფონზე სხვა რა უწოდო. ყველა აღნიშნავდა, რომ ძალიან კარგი თანამშრომლობა ჰქონდა ამ ადამიანთან. ხო, ეს მეორე. Ну, ირაკლი ზე აღარ ლაპარაკობ კობახიძეზე ადამიანი, რომელიც დღეს არის ქართული ოცნების პარტიის თავმჯდომარე, ადამიანი არის ქართული კონსტიტუციის მართლა, ну დამფუძნებელი არა, იმიტომ რომ კონსტიტუცია უფრო ადრე იქნა მიღებული, მაგრამ იმ რედაქციით, რაც არის დღეს მიღებული და რაც არის მართლა ევროპული ტიპის რედაქცია და მართლა ევროპული ტიპის კონსტიტუცია, ამ კონსტიტუციის მთავარი ავტორი არის, რომელმაც აი პრინციპულად დაიცვა ყველა სიტყვა, რომელიც მნიშვნელოვანი იყო და შეძლო ზოგან ოპონენტების დარწმუნება, ზოგან სადაც ვერ დავარწმუნეთ, ნუ დავრჩით მაინც ესე ცალ პოზიციაზე, მაგრამ მიღებული იქნა მისი ხელმძღვანელობით ეს კონსტიტუცია და დღესაც არის გუნდის უპირობო ლიდერი და ასე რომ ეს ცვლილებები საბოლოო ჯამში ნაკლად აჩვენებს, რამდენად ძლიერი გუნდია და რამდენად გრძელი სკამი არის ქართულ ოცნებაში. გადავიდეთ კიდევ ერთ აქტუალურ თემაზე, მაგრამ მაინც მონდა თოლურა ეს პერსონალურ სასჯელად აღიქვა ოპოზიციამ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის რეფორმა უქმება და შემდეგ ეს რეფორმა, რომელსაც საპარლამენტო უმრავლესობას თავაზობს საზოგადოებას. რა არის რეალური საფუძველი და თქვენ გამორიცხავთ თუ არა იმ ბრალდებებს სრულად, რომელიც ისმის საზოგადოებაში? რეალურ საფუძველზე ვილაპარაკებ, თუმცა მანამდე რადგან ეს პერსონალურ სასჯელზე იყო ლაპარაკი, იგივე კახა კუჭავასთან დაკავშირებით დაიღვარნენ დღეს ბოლო დღეები ქების სიტყვება და ეს კარგია რომ ესე დაიღვარნენ, თუმცა მანამდე კარგად გვახსოვს რა სიტყვებს უწოდებდნენ. Ну, ქალბატონი სალომე ზურაბიშვილი რომ ეხლა დარჩათ რაღაც იმედის შუქურად და ყოველ დღე დადიან და რაღაცა არიშურებენ თბილ სიტყვებს, იმ ფონზე რასაც მათ ჰქონდათ ლაპარაკი, რასაც ამბობდნენ, განმეორებაც კი ძნელია. უბრალოდ ვერც გაიმეორებ ხო რა სიტყვებს უწოდებდნენ ქალბატონ სალომეს და აგენტი და მოღალატე და კგბ-ს ისა წარმომადგენელი ყველაზე რბილი სიტყვები იყო. ნარგველაშვილზე აღარ მომბო პლასტელინის იქით სიტყვა არ გამოუყენებიათ უკეთესი და დღეს რაღაცა ისიც გმირად გახადეს. ე ასე ხდება ხოლმე. ასეთივე გმირია თოლორე. ხო, ეხლა არა, იმას ვამბობ ახლა ამ რაც ჩამოთვალე იმაჩი. თუმცა აქ სხვა პოლიტიკური კონტექსტი დაუკავშირეს, კერძოდ სააკაშვილზე მიმდინარე გამოძიება. ეხლა რაც ეხება თოლორაიასთან დაკავშირებულ თემას, თვითონ თავიდანვე ეს სისტემა რო შექმნით, არ მოვერიდები ამ გამოთქმას, მართლა მახინჯი სისტემა იყო. რამდენიმე ადამიანი ვეწინააღმდეგებოდით კატეგორიულად, ვეწინააღმდეგებოდით არამხოლოდ ამ შეერთებას, არამედ იმასაც, რასაც ითხოვდნენ. პარლამენტიდან ბევრი აღმასრულებელ ხელისუფლებაში მაგალითად
მე ვიყავი კახაკახიშვილი იყო, თეატრულკიანი იყო, ვინც მომობდით კატეგორიულად, რომ ზოგადად აი ესეთი ახალი საგამოძიებო სტრუქტურის შექმნის აუცილებლობა არ არსებობს, როცა ქვეყანაში გაქვს ისეთი მართლა კონსტიტუციურად ყველაზე მეტად დამოუკიდებელი უწყება, როგორიც არის პროკურატურა. ხა თუ პერსონალებზე მიდგება საქმე, პერსონალია რატო შეიძლება ვთქვა სახელმწიფო ინსპექტორში იყოს დამოუკიდებელი და პროკურორი ვერ იყოს დამოუკიდებელი. Магдам институциурат гетквит როგორ არის აი უბრალოდ წავიკითხავ კონსტიტუციის მუხლებს პირდაპირ პირველი თავარი ფუნქცია რაც იყო თავიდან ხო ესეც იყო არასწორი როცა პოლიტიკური მიზანშეწონილობის გამო რატო შეიქმნა პოლიტიკური მიზანშეწონილობა კი არა პოლიტიკური კონსენსუსი და არასწორი იყო მაგრამ ამო განმულმა ორმა წელმა აჩვენა არაეფექტურობაც ამასთან ერთად არაეფექტურობაში გულისხმობრაც ვერ ნახავთ ვერცერთ ადამიანს, რომელიც თქვათ წარდგენილი იქნა სასამართლოს წინაშე და ბრალი წაეყენა ამ უწყების მიმართ. ამ დროს მე როგორც ვიცი, რამდენიმე ასეული 200-ზე მეტი ადამიანი მუშაობს ყოველ შემთხვევაში და რაღაცა თანხების სიხარჯება და დიდი ეფექტურობა ვერ გამოვლინა ამ ხნის განმავლობაში. ეხლა თვითონ რატო არის კონსტიტუციურად მახინჯი, რაც წეღან თქვი? საქართველოს ტერიტორიაზე ადამიანის უფლებების დაცვას ზედამხედველობს საქართველოს სახალხო დამცველი. ეს არის კონსტიტუციის 13-ე მუხლი და 14-ე პირადი და ოჯახური ცხოვრების, პირადი სივრცისა და კომუნიკაციის ხელშეუხებლობის უფლებები. ეს არის ცალკე უფლებები, რასაც სახალხო დამცველი უნდა ხელმძღვანელობდეს და კურირებდეს და როცა ვქმნიდით ამ ინსტიტუტს, კარგი იქნებოდა პირველ რიგში პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს. სახალხო დამცველისთვის მიგვეცა ეს უფლება და სახალხო დამცველი გაგვეძლიერებინა. მე დღესაც ამ აზრზე ვარ. თუმცა მაშინ იყო გარკვეულწილად ეს საერთაშორისოც ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიცია, თუ ცალკე შექმნილიყო შეუქმნელი. შემდეგ როცა ამ ახალ სამსახურზე იყო ლაპარაკი, ოღონდ დამოუკიდებლად შექმნაზე, ისევ გავიმეორებ, მე კახიშვილი წულუკიანი ვამბობდით, რომ ეს არ არის ნუ ხა არ არის ამის არაფერი აუცილებლობა ახალ სტრუქტურას ვქნით, მაგრამ თუ მაინც შევქმნით, მაშინ ის უნდა ყოფილიყო ცალკე. და ამაზე სხვათაშორის არასამთავრობო ორგანიზაციები დღეს რომ ჩადადგნენ ამ ინსტიტუციის დასაცავად, რიგში რას ამბობენ? აი კოალიცია გამჭვირვალე და დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის წელს 2018 წლის 14 თებერვალს. მაპატიეთ, მაგრამ დიდი არ არის. გამოძიების და ინფორმაციის დამუშავების კანონიერების კონტროლი ერთმანეთთან თავსებადი ფუნქციები არ არის. და აღნიშნული ორი კომპეტენციის ერთი უწყების ქვეშ მოქცევამ შესაძლოა საფრთხე შეუქმნას პერსონალური მონაცემების დაცვის მექანიზმის დამოუკიდებლობას, გააჩინოს ინტერესთა კონფლიქტი უწყების შიგნით და დაუკარგოს ნდობა ამ სამსახურის საქმიანობას. შემოთავაზებული მოდელი აჩენს რეალურ საფრთხეს და ჩვენ ზუსტად აი საფრთხეები ორი წლის შემდეგ დაინახა გვაჩვენა დრო ხო გეუბნებით მაშინ გარკვეულწილად ეს იყო რაღაცნაირად ეს პოლიტიკური შეთანხმება შედგა მაგრამ დღეს მივიჩნიათ რომ დაუბრუნდეთ უფრო სწორ მოდელს კონსტიტუციურ მოდელში საფუძვლობენ რომ ნაჩქარევი ეს გადაწყვეტილება საჯარო დისკუსია არ ყოფილა და ეს ახალი წლის წინ სწრაფად ხდება ამ გადაწყვეტილებას ამას აბავენ პოლიტიკურ კონტექსტს რომელიც უკავშირდება მიხეილ სააკაშვილს ანუ თქვენ მოგიწევთ არა მხოლოდ დაუშვათ ქართული არასამთავრობო ორგანიზაციების დარწმუნება ამაში რომ ეს პოლიტიკური კონტექსტი არ ახლავს ამ ყველაფერთან ალბათ მოგიწევთ საერთაშორისო პარტნიორების დარწმუნებას თუ ლონდა თოლორაიაზე არის ლაპარაკი კონკრეტულად პერსონალურ პიროვნებაზე ლონდა თოლორაია არის არჩეული საქართველოს პარლამენტის მიერ და მისი ამ და მაშინაც უმრავლესობაში იყო ქართული ოცნება შემდეგ არჩეული ორი მანამდე ვინც იყო არჩეული უკვე მხოლოდ პერსონალურ მონაცემთა ინსპექტორად ქალბატონი ქალდანი იყო არჩეული ქართული ოცნების მიერ და იყო წამოსული თქვა ლონდა თოლორაია შინაგან საქმეთა სამინისტროს კადრი იყო მაგრამ ქალდანი თამარ დანი იყო ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან წამოსული ადამიანი და შემდეგ ორ თანამდებობის პირსაც გაყოფის შემდეგ აერჩიეს ისევ დღევანდელი პარლამენტი და დარწმუნებული ყავით რომ იქნებენ მაღალკვალიფიციური სპეციალისტები და მონაწილეების უფლების მიღება აქვს ბუნებრივია თოლორაიასაც თუკიის ჩაფხვის საჭიროდ აი ამ კონკურსში. დიდი მადლობა სოზარ სუბარს ღირსშესანიშნაობისთვის.